ჩინეთი საგარეო საქმეთა სამინისტრო დონალდ ტრამპის ბრალდებებს პასუხობს. უწყების წარმომადგენლის განცხადებით ჩინეთი არასოდეს ჩარეულა სხვა ქვეყნის საშინაო პოლიტიკაში და მკაცრად იცავს დიპლომატიურ წესებს. შეგახსენებთ, გაეროში სიტყვით გამოსვლის დროს ტრამპმა ოფიციალური პეკინი ამერიკის კონგრესის არჩევნებში ჩარევაში დაადანაშაულა. მისი თქმით, ჩინეთი ცდილობს შუალედურ არჩევნებში რესპუბლიკური პარტიის გამარჯვებას ხელი შეუშალოს და ამით აიძულოს შტატები გადახედოს სავაჭრო პოლიტიკის კუთხით არსებულ პრობლემებს.